ევროპის აკადემიური ცენტრი ქართველ ახალგაზრდებს კიდევ ერთ გაცვლით პროგრამას თავაზობს. ორგანიზაციამ პროგრამების პრეზენტაცია დღეს ბათუმის ხელოვნების სასწავლო უნივერსიტეტში მოაწყო და სტუდენტებს ევროპული და ამერიკული სასწავლებლებისა და მათი სასწავლო პროგრამების შესახებ ინფორმაცია მიაწოდა. ევროპული აკადემიური ცენტრის ფარგლებში ახალგაზრდებს შეუძლიათ მსოფლიოს წამყვან სასწავლებლებში განათლების გაგრძელება, ასევე საერთაშორისო კონფერენციებსა და სემინარებში მონაწილეობის მიღება. პროგრამაში ჩართვა 30 წლამდე ასაკის ნებისმიერ ახალგაზრდას შეუძლია, ვინც უცხო ენას საკომუნიკაციო დონეზე ფლობს. დაწვრილებითი ინფორმაციისათვის დაინტერესებულ პირებს დეტალური ინფორმაციის ნახვა ევროპის აკადემიური ცენტრის Facebook-ის გვერდზე შეუძლია. განვიხილეთ ამერიკის შეერთებულ შტატებში მიმდინარე გაეროს პროგრამა, წარმოვადგინეთ გერმანიაში გაეროს მოდელირების პროგრამა, წარმოვადგინეთ საფრანგეთში ვიზიტები და სემინარები ევროპის უმაღლეს ორგანოებში. ჩვენთან ზოგადად ამ პროექტების ასაკობრივი შეზღუდვა დადგენილი არის 18-დან 30 წლამდე. შესაბამისად, ეს პერიოდი და ეს ასაკი, ამასთან ერთად საკომუნიკაციო ინგლისური ენის ცოდნა განსაზღვრავს ამ პროექტში მოხვედრას.